4 ივნისს სასტუმროში შერატონ მეტეხი პალასი გამართა სამუშაო ჯგუფის შეხვედრა ქალები პოლიტიკაში ახალი დღის ეზრიგი. სამუშაო ჯგუფი შეიქმნა 2014 წლის თებერვალში და მის ერთ-ერთ ძირითად მიზანს წარმოადგენს ერთობლივი პლატფორმის შექმნა გადაწყვეტილების მიმღებ დონეზე ქალთა მონაწილეობის გაზრდის მიზნით. შეხვედრის მთავარი მიზეზი გახდა ქალთა მძიმე უფლებრივი მდგომარეობა საქართველოში და გადაწყვეტილების მიმღებ დონეზე ქალთა იგნორირება. ინიციატივა, ერთობლივი ინიციატივა არასამთავრობო ორგანიზაციების, ასევე NDI გვეხმარება ამ ინიციატივაში. მნიშვნელოვანია, რომ ძალიან კარგი კოალიციური პროდუქტი იყო წარმოდგენილი დღეს ჩვენი რესურსების და ჩვენი პროექტების ერთობლივი გაერთიანებით და ეს არის გამოძახილი დღევანდელი შეხვედრა იმ რეალურ პრობლემებზე და გამოწვევებზე, რომელიც ქვეყანაში არის. ქალთა პოლიტიკური მონაწილეობის საუმშაო ჯგუფმა გაავრცელა მიმართვა, რომელშიც მოუწოდებს საქართველოს პარლამენტს მხარი დაუჭიროს ინიციატივას გენდერული კვოტების შემოღებაზე და მოახდინოს სტამბულის კონვენციის რატიფიცირება. მე მხარს ვჭერ მას, ვარ ავტორი 10%-დან 30%-მდე ქალთა მონაწილეობის სტიმულირების საჯარო პოლიტიკაში, ასე რომ მე ამაში ცუც დარაჩველებს ვერ ხედავ. უფრო ფიქრობ, რომ სტამბულის კონვენციის რატიფიკაცია კიდევ უფრო მეტ ვალდებულებებს წარმოგვიშვებს ჩვენ, იმისათვის რომ ეს კომპლექსი და ეს დამოკიდებულება, რაც რაღაცა მცირე ჯგუფებში შეიმჩნევა, საბოლოოდ იქნას დაძლეული და სუსტ დაეჭვიან მამაკაცებს აღარ მიცეთ საშუალება, რომ ნიჭიერ და ძლიერ ქალბატონებზე იეჭვიანონ. თქვათ, ეს იყოს კოტირების მექანიზმი, საარჩევნო სისტემის მოდერნიზება. ფაქტია, რომ საკმაოდ ნელი ტემპით ხდება ეს ყველაფერი, მიუხედავად იმ წამოხალისებელი მექანიზმებისა, რაც ჩვენ გვაქვს განმარტებაში. მეორე თემა არის ქალთა წინააღმდეგ ძალადობა და ოჯახური ძალადობა. აქაც გვაქვს კანონმდებლობა, ის გამკაცრდა, მკაცრდება კიდევ, მაგრამ ძალიან ბევრი ფაქტია ოჯახში ძალადობის, ქალების მიმართ ძალიან ძიმე დანაშაულის ჩადენის და აქ ბუნებრივია კანონიც უნდა იყოს ბუნებრივია საზოგადოების სხვანაირი დამოკიდებულება, არ უნდა იყოს რაღაცა ქალის მეორე ხარისხოვანი როლი და გარკვეულწილად ქალის წარმოჩენა მეტად საზოგადოებრივ ასპარეზზე ალბათ ზოგადად ხელშეუწყობს აგრესიის შემცირებას. ერთია და ძალიან კარგია, რომ იყოს გარკვეული ზეწოლა და მუშაობა ქალების პოლიტიკურ გააქტიურებასთან დაკავშირებით, მაგრამ აუცილებელია ამას ჰქონდეს კონკრეტული საფუძველი, კონკრეტული ბაზისი და სხვა ნებისმიერი მიმართულებით ქალებს ჰქონდეთ თანაბარი პირობები და ეს არ იყოს მხოლოდ კანონის დონეზე დაწერილი. მიმართვა შეეხო ასევე პოლიტიკურ პარტიებს, რათა გააძლიერონ მუშაობა ქალი კანდიდატების მხარდასაჭერად. ხელი შეუწყონ ქალთა წარმომადგენლობის გაზრდას თვითმმართველობის დონეზე. ვფიქრობ, რომ ამარჩევნების შედეგად ქართულ პოლიტიკაში ჩვენი ბლოკიდან, ახალი მემარჯვენეებიდან, თავისუფალი საქართველოდან ქართულ პოლიტიკაში შეემატება რამდენიმე საინტერესო ქალბატონი, რომელსაც აქვს ძალიან დიდი პოტენციალი იმისა, რომ კარგად წარმოჩდეს, ყურადღება მიიქციოს საზოგადოების და მომავალი საპარლამენტო არჩევნებისთვის შეიქმნას ძალიან კარგი გარემო იმისთვის, რომ ისინი უფრო კარგად წარმოჩინდნენ. მე დაბეჯითებით შემიძლია გითხრათ, რომ თუ ასე გაგრძელდა ჩვენს ქვეყანაში და თუ არასამთავრობო ორგანიზაციებმა, რომლებიც მუშაობენ, გააგრძელეს მუშაობა ასეთი მიმართულებით, ასეთი დაწოლით, ასეთი ინტენსივობით, ჩვენ უკვე მომავალი საპარლამენტო არჩევნებისთვის და შემდეგი ადგილობრივი არჩევნებისთვის გვექნება ბევრად უკეთესი შესაძლებლობა. მიმართვაში აღნიშნულია ასევე საქართველოს ხელისუფლების როლიც, გამოიჩინოს ნულოვანი ტოლერანტობა ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ და შექმნას გენდერულად გრძნობიერი მართლმსაჯულების სისტემა, რომელშიც დანაშაულს გამოავლენს და გაითვალისწინებს მსხვერპლი ქალების მდგომარეობასა და საჭიროებებს. ბოლო სამი თვის განმავლობაში გვაქვს 14 შემთხვევა მკვლელობის და რამდენიმე მცდელობა, როდესაც ქალები გადარჩნენ, თუმცა მათზე განხორციელდა თავდასხმა. ეს არის საგანგაშო სტატისტიკა და აუცილებელია, რომ უფრო მეტი ღონისძიებები გაატაროს შინაგან საქმეთა სამინისტრომ, რასაც ის დღეს მუშაობს, ხედავთ, რომ ეს საკმარისი არ არის. შეხვედრა ორგანიზებული იყო არასამთავრობო ორგანიზაციების, ქალთა საინფორმაციო ცენტრის, გენდერული თანასწორობის ქსელის, გენდერული სამართლიანობისა და კავშირის საფარის მიერ.